თუ საარჩევნო სისტემა არ შეიცვლება დანამდვილებით, შემიძლია ვთქვა, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები დასრულდება რევოლუციით. თუ ოლიგარქი ისევ შეეცდება გაყალბებას, პროცესები გადავა ქუჩაში, მაშინ კი ნამდვილად შეიძლება ყველა ოპოზიციური პარტია ერთად აღმოჩნდეს. ასეთია რევოლუციის ბუნება, რას ურჩევს ნინო ბურჯანაძე ბიძინა ივანიშვილს. სწორედ ამ და სხვა თემებზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში ჩვენ სტუმრებთან ერთად და ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი მინდა წარმოგედგინოთ. ქალბატონო, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავიწყოთ საუბარი თელავსა და გურჯაანიდან, რადგან როგორც ჩანს, პოლიტიკური მოვლენების ეპიცენტრი ახლა სწორედ იქ არის. ოპოზიცია ჩასულია და აპროტესტებს დავით კირკიტაძის დაკავება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. ისინი ამბობენ, რომ დავით კირკიტაძე არის პოლიტპატიმარი და არანაირ სამართლებრივი საფუძველი მისი დაკავებისა არ არსებობს. თქვენ ადევნებდეთ ბუნებრივია მოვლენთა განვითარებას თვალს, ფიქრობთ თუ არა, რომ შეიძლებოდა დაკავების გარეშე შესაბამისი, არ ვთქვი, სანქცია გამოეყენებინა შინაგან საქმეთა სამინისტროს კირკიტაძესთან მიმართებაში? მოგესალმებით, ემა, მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. რაც შეეხება თელავში განვითარებულ და ველისციხეში განვითარებულ მოვლენებს, ეხა ეს უკავშირდება პირდაპირ ინაუგურაციის პროცესს, რომელსაც მე დავარქვი უბრალოდ, მე კი არა, მე მგონი ესე შეფასდა ძალიან ბევრი ადამიანის მხრიდან, რომ ეს იყო სამარცხვინო პროცესი, აბსოლუტურად. რატომ იყო ქალბატონო სამარცხვინო პროცესი? სამარცხვინო პროცესი იყო, იმიტომ რომ ეს იყო გაქცევა და თვალის დახუჭვა პრობლემებზე, რომლებიც არსებობს. ის როცა სპეციალურად შეიცვალა კანონი იმისათვის, რომ თბილისიდან ინაუგურაცია, ასე ვთქვათ, არა დედაქალაქში ჩატარებულიყო, უკვე სამარცხვინო პროცესი გახლავთ. და ну ხა გასაკვირიც არ არის პრინციპში, იქედან გამომდინარე, რომ რეალურად ეს იყო არა ინაუგურაცია, არამედ ბიძინა ივანიშვილის მიერ მისთვის, ასე ვთქვათ, საპრეზიდენტო სავარძელის ყიდვის კურთხევა და მე კი არა გაიქცა ოპოზიციას სამ შემთხვევაში. აბა თელავში რა დაკარგეს, ახლა რა სიმბოლოა? მართველი გუნდი მუდმივად ამაზე აკეთებს აქცენტს, რომ რამდენიმე ათასი კაციც კი ვერ გამოიყვანეს ამ დრომდე ქუჩაში. იცით რაშია საქმე? მე ძალიან მახსენდება ანალოგიები სააკაშვილთან, როდესაც 2007 წლის ნოემბრის მოვლენებამდე ის ამბობდა, რომ აი 200 კაცი ყავდა ოპოზიციას კახეთში, 300 კაცი ყავდა ზუგდიდში, ვერაფერს ვერიზამენ. ოღონდ ამას მოყვა ერთ თვეში მისი გადადგომა და მოყვა ის ძალიან რთული პოლიტიკური მოვლენები, რომელიც 2007 წელს განვითარდა. ოპოზიციის გავლენა არ გავლენის ამ ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისის არსებობა არ არსებობის მხოლოდ და მხოლოდ ქუჩაში გამოსულ ადამიანების რაოდენობასთან დაკავშირება, ეს არის ძალიან დიდი შეცდომა ხელისუფლების მხრიდან, რომელიც ხელისუფლებებს შემდეგ ძალიან ძვირად უჯდება და ამის მაგალითი არაერთგზის ყოფილა საქართველოში. ფაქტია, რომ ჯერ აპირებდნენ ინაუგურაციის ჩატარებას ფოთში, მერე მიხვდნენ, რომ ესე ვთქვათ, ფოთში ცოტა უფრო მეტი სირთულე შეიძლება ქონოდათ ვიდრე კახეთში, მერე გადაწყვიტეს. მაგრამ ახსნეს, რომ ამ ყველაფერს ისტორიული დატვირთვა აქვს. კარგი თემა, ეხა ჭკვიანი ქალი ხართ და ძალიან კარგად იცით, რომ ეხა ესე ყველაფრის ახსნა შეიძლება ხო, ნათქვა, მე ენას ძვალი არ აქვსო. კონსტიტუციაში, კანონში განსაზღვრულია ყველა ქვეყნის, ესე ვთქვათ, ტრადიციაში არის, რომ ინაუგურაცია ყოველთვის ტარდება, ესე ვთქვათ, დედაქალაქში. ჯერ ერთი, მაშინ რატომ თელავში? თელავი ერთიანი საქართველოს დედაქალაქი არასოდეს არ ყოფილა. მაშინ ჩატარებულიყო ქუთაისში. ან დაბადების ადგილით ჩავატაროთ ახლა პრეზიდენტების ინაუგურაცია, ლენტეხში ან ჩემ სოფელში რომ ყოფილიყო, ან სხვა სოფელში დაბადებული, სოფელ უნდა ერბინა უცხოეთის დელეგაციებს. ნუ კარგით, ახლა მართლა რეებს ლაპარაკობთ. და გადახედეთ სტუმრებს, რომლებიც ჩამოვიდნენ. მე ყველას პატივს ვცემ ჩამოსულ სტუმარს რანგის და მიუხედავად, მაგრამ აბსოლუტური უმრავლესობა სტუმრების რანგი იყო ძალიან დაბალი. ეს არ იყო პირველი, კი არა, მეორე და მესამე პირებიც კი, გარდა მცირე გამონაკლისისა, მადლობა უნდა გადავუხადოთ ჩვენს მეზობლებს, სომხებს და აზერბაიჯანელებს, რომლებმაც მართლა მაღალი რანგის საკუთნის, ხო? მაღალი რანგის დელეგაციები გამოაგზავნეს, მაგრამ ახლა როცა უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის დონე ჩამოდის და თურქმენეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე და საუდის არაბეთის კლიმატის კონტროლის მინისტრი თუ მინისტრის მოადგილე, კარგით, რა ზე ვლაპარაკობთ და რაც შეეხება სარკოზის
Radkma unda Sarkozi sasuruveli stomaria sakartveloshi iseve rogorc nebismieri stomari, magram artserti mokmedi politikosi ar chamosula im adamianis inauguratsiaze, romelis aris iqo saprangetis mokhalake, romelis daibada da gaizarda. Khom mas makronim masse moaghtina, ase vtkva delegireba sakutari ერთი მოქმედ პოლიტიკოსზე რომ მოეხდინა არ შეიძლებოდა? Ანუ ეს ძალიან ათელი მაგალითია იმისა, რომ ალიყურზე მეტი იყო საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. ეს არის პირდაპირი დღეს შალომ ზურაბიშვილს ყველა მიულოცავს, ეს არის ჩვეულებრივი პროტოკოლი. ხომ არ დააგვიანა თქო ამერიკის პრეზიდენტმა და თქვენთვის ეს რაზე მეტყველებს? სიმართლე გითხრათ, მაგრამ ის რომ ამერიკიდანაც არ იყო წარმოდგენილი მაღალი დონის სტუმრები, ხა მე მინახავს კარგი ინაუგურაცია ემა. Мы минахავს ინაუგურაცია, რომელზეც კოლინ პაუელი იყო ჩამოსული, რომელზეც პრეზიდენტები იყვნენ ჩამოსული, რომელზეც ჩამოსულები იყვნენ ქვეყნის პირველი და მეორე პირები და თითქმის ისუათი გამონაკლისი იყო საგარეო საქმეთა მინისტრები, მოადგილეებზე აღარ არის ლაპარაკი. იცით რა შეა საქმე? ეს პრობლემა კი არ არის იმ თვალსაზრისით, რომ ეხა სალომე ზურაბიშვილის ინაუგურაციაზე ვინ იყო და ვინ არა. ეს პრობლემა ქვეყნის თვალსაზრისით, რომ ჩვენმა ქვეყანამ დაკარგა ის ავტორიტეტი, რომელიც კალტონინო მას ქონდა. მეც დარწმუნებული ვარ თქვენს მაღალ პოლიტიკურ კულტურაში და რაღაც მინდა კითხო და იმედია რომ არ გეწყინებათ. ანუ თქვენ იყავით საქართველოსი პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი პირველი ქალბატონი და საქართველოს საუბრობდნენ კიდეც ხოლმე რომ შესაძლებელია თქვენ ქონოდათ პრეზიდენტის მომავალი. ანუ ერთგვარი პოლიტიკური კონკურენცია ხომ არ გალაპარაკებთ ახლა სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით, რადგან სწორედ ის გახდა საქართველოსი პირველი ქალი პრეზიდენტი? არა, ის ვერ გახდა საქართველოსი პირველი ქალი პრეზიდენტი, მას პრეზიდენტობა უყიდეს. და ნაყიდი პრეზიდენტობა მე ნამდვილად არ მჭირდებოდა. ემა, ეხა თქვენ თუ ინაუგურაციას უყურეთ და თქვენ თუ უყურებდით წინა საარჩევნო და რა თქმა უნდა უყურეთ, თქვენ უყურებდით წინა საარჩევნო პროცესს, თქვენ უყურებდით იმას, როგორ ეწერა ეხატა ზურაბიშვილის სახელის და გვარის გვერდით კობახიძის და ივანიშვილის სურათები, თქვენ რომ იყოთ ჩემ ადგილზე შეგშურდებოდათ? მე მგონი რომ არა. Да მე რატო და რამენაირად ან ეს ვთქვა კონკურენციის განცდა მქონდეს? მე შეიძლება ეს განცდა გამჩენოდა ქალბატონ სალომეს, რომ ღირსეულად ებრძოლა ამარჩევნებში და ეს ვთქვა პრეზიდენტს ქონოდა ის უფლებამოსილება, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ პრეზიდენტმა განახორციელოს და რომ მოეგო ეს არჩევნები ღირსეულად. Ну, ასეთ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა ვერ გეტყვით ახლა, მაგრამ რაღაც ამდაგვარი გაჩენილიყო, მაგრამ ივანიშვილის ნაყიდი პრეზიდენტობა, როგორ შეიძლება ადამიანს შეგშურდეს თუ ნორმალური ხარ? Да мне намдулат მაქვს პრეტენზია, რომ ძალიან ნორმალური და თავმოყარე ადამიანი ვარ. Да კიდევ ერთი, იცით, რაც შეეხება თავა თანამდებობა, სამწუხაროდ იმდენად დაუკარგეს ამ თანამდებობას ყოველგვარი ფუნქცია და ისე ვთქვათ, ნახეთ, რომ პირველსავე დღეს ბიუჯეტის კი გაუნახევრეს და თანამდებობის პირები შეუკვეცეს პრეზიდენტის ინაუგურაციის მეორე დღეს. ვეღა ცოტა სირცხვილია, ისე ცოტა ხანი მოგეცადათ, ახლა გავიგე რომ შეიძლება ბოლომდე არენდობით, მაგრამ უხერხულია უბრალოდ. ეს ძალიან სამარცხვინო პროცესია და მე უბრალოდ ის კი არა რომ მე არავით არის სურვილი არასდროს არ მქონია და არც მექნებოდა ამ პროცესში ჩართვის. მე ძალიან მწუხვარ და მწხვენია ჩემი ქვეყნის შვილი ვარ, რომ ჩემს სახელმწიფოს, ჩემს ქვეყანას, ჩემს სამშობლოს ესეთი სამარცხვინო პროცესები დაატყდა. საქართველოს მესამე პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს გაუკეთებია განცხადება ახლა მომაწვდიან ზუსტად ციტატას, მაგრამ შინაარსი არის ასეთი, რომ სალომე ზურაბიშვილი იყო ნინო ბურჯანაძის გვერდით, რომ მღეროდა, როდესაც ბელაჩაოს ერთად მღეროდნენ. აი დაახლოებით სააკაშვილს ეტყობა, იმიტომ რომ ბელაჩაო იყო 2011 წლის მაისის აქციების დროს, ამ დროს ქალბატონი სალომე უკვე დიდი ხნის წასული იყო საქართველოდან. ქალბატონმა სალომემ 2009 წელს, როცა დაინახა, რომ სააკაშვილთან ბრძოლა იყო რთული, პირდაპირ გამოაცხადა, რომ სააკაშვილის რეჟიმთან ბრძოლა შეუძლებელი და რთულიაო და წავიდა საზღვარგარეთ და მშვენივრად მოეწყო სამსახურში და ასე ვთქვათ, თავის საქმეებს აკეთებდა ის იმ პერიოდში, საერთოდ არც ჩამოსულა საქართველოში. ისე რომ 2011 წელს ბრჟანაძე მარტო იყო, პოლიტიკოსების უმეტესობა მაშინ განზე იყვნენ გამდგარი და ასე ვთქვათ, სააკაშვილს აერია. გასაგებიც არის, იმიტომ რომ იმ ბელაჩაოს კინაღამ გადაყვა მაშინ სააკაშვილი, უბრალოდ მაშინ საზოგადოება არ იყო ბოლომდე მზად იმისათვის, რომ აქტიურად ებრძოლა სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ. თუ ოპოზიციურ გაერთიანებაში ხომ იყავით თქვენ და სალომე ზურაბიშვილი ერთად? ეს 2009 წელს. მე რა არის, რა პრობლემაა, რა შვაშია? რა სააკაშვილის მინისტრი არისო და სააკაშვილი არ ეძახდა ქალბატონ სალომეს სოფლიო დიპლომატიის ვარსკვლავს ბურჯანაძის ჩინაზე? ქალბატონ სალომე ხომ სააკაშვილმა და ყოფილმა პრემიერმა
არც დაუმალავს ჩაესენა როგორც ჩვენ სამუზეუმოშულის ვარსკვლავის მიხელ დანიშნეს საგარეო საქმეთა მინისტრად იმისათვის რომ გაენეიტრალებიათ ბურჯანაძის ფაქტორი არც დაუმალავს სააკაშვილს ჩემთვის და მე ნამდვილად ვაფასებ იმ გზას რომელიც ქალბატონმა საუბარი გაიარა. რა მისი განეიტრალება სულ დასავლეთის რევოლუციის ლიდერი ერთ-ერთი იყო ქალი ადამიანი რომელსაც დიდი ავტორიტეტი ჰქონდა როგორც ქვეყნის შიგნით ასევე ქვეყნის გარეთ და ნუ ახლა არანაირად არ ჩირდება რომ პოლიტიკოსი ძლიერი პოლიტიკოსი ქალების ეშინია სააკაშვილს სააკაშვილს საერთოდ ყველა ძლიერი პიროვნების ეშინია ისევე როგორც პოლიტიკოსების აბსოლუტურ უმრავლესობას და ყველა როგორც წესი პოლიტიკოსები ცდილობენ რომ ძალიან მაგარი რამე მითხარ თან თქვენ ამბობთ რომ სალომე ზურაბიშვილი მიხეილ სააკაშვილმა თავის დროზე თქვენს გასანეიტრალებლად ჩამოიყვანა ხო ის მაშინ არავისთვის დასამალი არ იყო ეს ძალიან ღიათ იყო ამაზე ლაპარაკი ბაჭიები სად რომ წრეებში იყო პოლიტიკურ წრეებში ამაზე ძალიან ღიათ იყო ლაპარაკი და ეს საყოველთაო ცნობილი ფრაზა ფაქტი იყო და მოახერხა სალომე ზურაბიშვილის ჩამოყვანა თქვენი განეიტრალება? Ну, როგორც ხედავთ, მაგ იმ პერიოდში ნამდვილად ვერა. ვერც იმ პერიოდში და ვერც ამ პერიოდში ვერა. ფაქტია, რომ ახლა ოპოზიცია, გაერთიანებული ოპოზიცია არ აღიარებს სალომე ზურაბიშვილს, ის კი არა დღეს გამართულ აქციაზე გურჯაანში, სხვათაშორის აქციის მონაწილეებმა გრიგოლ ვაშაძეს მიმართეს, რომ ის არის მათი პრეზიდენტი. არა, ესეც არ არის, იცით, სწორი და არ შეიძლება ესე არასწორად მიდგომა, იმიტომ რომ ფაქტობრივად მართალია ძალიან ბევრი დარღვევებით, მართალია მოსყიდვებით, მართალია შანტაჟით, მაგრამ ამის და მიუხედავად არჩევნების შედეგები არსებობს და სალომე ზურაბიშვილმა ეს არჩევნა, უფრო სწორად ბიძინა ივანიშვილმა იყიდა ეს არჩევნები და ნაწილობრივ შანტაჟით მოიპოვა ეს გამარჯვება. უდაო რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა გულწრფელად დაუჭირა მხარი სალომე ზურაბიშვილს, ზოგმა იმიტომ რომ მოწონდა ქართული ოცნება და ზოგმა იმიტომ რომ ეშინოდა რომ სააკაშვილი არ დაბრუნებულიყო. ძალიან ბევრი იყო ასეთი ადამიანის რაოდენობა, ვინც სააკაშვილის ასე ვთქვათ შიშით მივიდა არჩევნებზე, მათ შორის ადამიანები, ვისაც მე ძალიან კარგად ვიცნობ და ვისთანაც მეგობრობ. ჩემმა მეგობრებმა და ნაცნობებმა ზოგიერთმა შეშინებულმა იმით რომ სააკაშვილი არ მომბრუნებულიყო სალომე ზურაბიშვილს. და სააკაშვილი ამ თავისი აქტიურობით სააკაშვილი რაც ნაკლებს ილაპარაკებს და სააკაშვილი ნაკლებად რომ გამოჩენილიყო ეთერებში, შეიძლება გაერთიანებულ ოპოზიციას მოეგო კიდეც. ახლა სააკაშვილის გამოსვლები ტელეეთერში და სააკაშვილის ესე ვთქვათ ძახილი რომ ამი ამას ვიზამ, იმას ვიზამ, როცა დავბრუნდები, ამან გააკეთა კონსოლიდირება ივანიშვილის ირგვლივ და ივანიშვილი რეალურად ცოცხლობს ბოლო ამ არჩევნების, აი პრაქტიკულად 2016 წლის და 2018 წლის არჩევნების სააკაშვილით და სააკაშვილის ესე მგელი მოდის აი ამ შიშით. ეხლა რაც შეეხება ასე რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეხლა დარქვა ვაშაძეს პრეზიდენტობა, პრინციპში ეს ისეთი არასწორია, როგორც თქვა რომ სააკაშვილი რომ ზურაბიშვილი არჩეული პრეზიდენტია. ეხლა რაც შეეხება თავად ხელისუფლების ქმედებას თელავსა და ველის ციხეში, ემა გასაგებია რომ ხელისუფლება ვალდებული იყო რომ უზრუნველყო როგორიც არ უნდა ყოფილიყო ინაუგურაციის ჩატარება. ხა მე ობიექტური ადამიანი ვარ და ყოველთვის ვცდილობ ობიექტურობა დავიცვა. რა თქმა უნდა, ხელისუფლება იყო ვალდებული რომ მას ჩაეტარებინა ინაუგურაცია, უზრუნველეყო ამ პროცედურის ჩატარება უსაფრთხოდ და პირველ რიგში რა თქმა უნდა უზრუნველეყო ჩამოსული სტუმრების უსაფრთხოება. მაგრამ ამის გაკეთება ადამიანურად ხომ შეიძლებოდა? მიეშვათ ბოლო-ბოლო თელავის რომელიღაც მოედნამდე შესაძლებლობა ნაციონალურ მოძრაობას მოეწყო როგორც თვითონ ამბობენ პროვოკაციები. პროვოკაციას მოგიწყობს ოპოზიცია, როდესაც შენ ეუბნები რომ კი ბატონო ჩაატარე შენ მიტინგი თელავში და მე ველის ციხეში გადაუკეტავ გზას. რა თქმა უნდა პროვოკაციას მოგიწყობს ეს არის პროვოცირება უფრო სწორად ოპოზიციური ძალის. მათ რომ თელავში მიეშვათ ნაციონალური მოძრაობა ოღონდ არა ინაუგურაციის ადგილამდე, არამედ გარკვეული დისტანცია ნამდვილად დაეკავებინათ, ხელისუფლების მოქმედება იქნებოდა აბსოლუტურად სწორი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხელისუფლება ვალდებულია რომ უზრუნველყოს ასეთი ღონისძიებების უსაფრთხოება, მაგრამ ველის ციხესთან გზის გადაკეტვა შეიძლება? იქ ხომ ოპოზიციის გარდა უამრავი ადამიანი სარგებლობდა იმ გზით და ეს აჩვენებს ამ ხელისუფლების აბსოლუტურ უსუსურობას, აბსოლუტურ უსუსურობას და ვითომ რომ ძალიან აგდებულად ლაპარაკობენ, სინამდვილეში პანიკურ შიშს
Ара марто национал мозраобис мимарт ха национал мозраоба ром вер мобрундеба хелисуфлебаши мартвели зали статуси та саакашвили ром вер мобрундеба ме ძალიან каргат вици да саакашвили цота хнистин ром чемс дрос арц ерти политикури патимари ар копила цихешио ну ха убралот арц хвения ам адамианс арафрис да арафрис арц хвения убралот амито ме ар вапиреб магис гамонатквамебзе коментарс 41 კაცი მარტო ჩემი პარტიიდან იყო დაპატიმრებული და ეხა ძალიან გაოცებული სახით რომ ლაპარაკობენ რომ თურმე რა ხდება და ზეწოლა და თურმე ადამიანებს აშინებენ და შანტაჟებენ და ასე შემდეგ. Ну ეს ხა უბრალოდ უხერხულია ხოლმე, მაგრამ მე იცით რაშია საქმე, მე არ მინდა რომ ჩვენ მუდმივად ის გავიხსენოთ რა ხდებოდა 2012 წლამდე. იმიტომ რომ მაშინ ჩვენ წინ ვერ წავალთ. Ჩვენ რომ არ მოგწონდა და უბედურებებს აკეთებდა ძალიან. ეს 6 წელი სწორედ და აღხსენებაში ვიყავ ხალხი. ამაში ემა საქმე, ანუ ვიცით ბატონო, გავიგეთ, ბატონო ბიძინა და თქვენზე ადრე გქონდა გაგებული ხალხს, რომ ნაციონალური მოძრაობა აღარ უნდოდა ხელისუფლებაში და 2011 წელს ხათაშო 2009 წელსაც და 2011 წელს 26 მაისს თავピს რომ გვამტრობდნენ მე და ჩემს თანამებრძოლებს, თქვენ გეძინათ, ალბათ 10 საათზე დაიძინეთ, რა ჩემი საქმეა პრინციპში. ყოველ შემთხვევაში თქვენი სიტყვა მაშინ არ გაგვიგონია. Მაგრამ 2012 წლის შემდეგ რა შეიცვალა ემა? მე ამის წინ თქვი და ეხა შემიძლია თქვა. კარგი ბატონო, ჯერ ერთი, ნუ რაღაც უბედურება აგერ მოხდა ხო ციხეში, შიმშილით მოკვდა პატიმარი. მე ეგეთი რაღაცა უბრალოდ ტეჩერის მართველობის მერე არც მახსენდება, რომ შიმშილობის შედეგად პატიმარი გარდაცვლილიყო, ხო? ეს არ არის. ფსიქიკურ პრობლემებსაც ხონდა. რა მნიშვნელობა აქვს რა პრობლემები ქონდა მას ნებისმიერ შემთხვევაში, მისთვის უნდა გაეწიათ ისეთი დახმარება, რომ ადამიანი შიმშილით არ მოკვდარიყო, ხო? აგერ აგვაქვს თვალწინ მაჩალიკაშვილის და სარალიძის უბედურება, ხო? ძალიან ბევრი პრობლემა არის შანტაჟის, ადამიანების დაშინების თვალსაზრისით. ახლა მაინდა-მაინც ოცხებს უნდა დაველოდოთ? მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ იმას, რომ ძალიან ბევრი მიმართულებით, ძალიან ბევრი მიმართულებით არაფრით უკეთესი არ არის ეს ხელისუფლება ნაციონალურ მოძრაობაზე. გააკეთეთ ერთი ანალიზი და ნახეთ ჩემი თანაპარტიელები არ არის პატარა პარტია, თქვენ ძალიან კარგად იცით ეს. როგორც არც ერთი არ მუშაობდა ნაციონალური მოძრაობის დროს იმ მოტივით და იმ მიზეზით, რომ ისინი ბურჯანაძის პარტიის წევრები არიყვნენ. ასე არ გადავიდა ქართლოცნებაში, ისინი მუშაობენ და საკრებულოშიც არიან ხალხი. კი, იმ პირობით, რომ დატოვეს ბურჯანაძის პარტია. და პრაქტიკულად აბსოლუტურ უმრავლესობას ჩვენთან ლამის კონტაქტიც კი აღარ აქვს. აბსოლუტურ უმრავლესობას ყველაზე არ ვამბობ, მაგრამ პარტია დატოვა აბსოლუტურად. რატომ ასე ფათოა სხვა პარტიაში ყოფნისას? ნუ, როგორც ჩანს ესეთი, როგორც ჩანს ესეთი პირობა. ანუ პირად ურთიერთობებზე თუ არის ხო? ზოგ შემთხვევაში, ყველა შემთხვევაში არა, მაგრამ ზოგ შემთხვევაში. მაგრამ ფაქტია, რომ ყველა ამ ადამიანმა პარტია დატოვა. ეხლა რომ ნორმალური სიტუაცია იყოს ქვეყანაში, რატომ უნდა ჭირდებოდეს ჩემი პარტიის რომელიმე წევრს ელემენტარული სამსახურის საშუალებლად პარტიიდან გასვლა? და რაზე მელაპარაკებით ახლა ხალხო? დემოკრატიაზე მელაპარაკებით, სასამართლოზე მელაპარაკებით, სამართლიანობაზე მელაპარაკებით, ხელისუფლება და მისი მხარდამჭერები, რომ თუ კი ძალიან ბევრ სფეროში დასახული მიზნის მიღწევა ვერ მოხერხდა, სწორედ იმიტომ, რომ ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის კადრები არის თურმე სახელმწიფო უწყებებში და ისინი განგებ ხელს უშლიან სხვადასხვა სახელმწიფო უწყებების გამართულად მუშაობას. ჯერ ერთი ნაციონალური მოძრაობის კადრები ნამდვილად არიან სახელმწიფო უწყებებში. და მე ამაზე ძალიან დიდი ხანია ვსაუბრობდი, მათ შორის პროკურატურაშიც. მაგალითად, ადა პროკურორი ჭანკვეტაძე, რომელმაც გაასამართლა ჩემი მეუღლე, აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, შავზე თეთრი თქვა, დღეს დაწინაურებულია სამსახურში. და ჩემი მეუღლის საქმე, გენერალი ბადრი ბიწაძის საქმე, არ გადახედილა. არ გამოძიებულა ხელახლა და დღეს მე ხელისუფლება მეუბნება რომ 26 მაისის საქმეს ვიძიებო 26 მაისის მთავარ ორგანიზატორად და დამდაშავეთ იყო ნაცნობი სასამართლოს მიერ ჭანკვეტაძის წყალობით და ხელისუფლების წყალობით ბადრი ბიწაძე და ეს კაცი დღეს არ დაკითხულა ოღონდ რამდენი წელია საქართველოსია უკვე 6 წელია აქ არის დაბრუნდა ასე ვთქვათ იძულებითი ემიგრაციიდან ხო ის გამომძიებლები და პროკურორები რომლებმაც ციხეში ჩასვეს ჩემი მძღოლი ჩემი თანაპარტიელები თანაგუნდელები სრულიად უცნობი ადამიანები ვისაც მე პირადად არც ვიცნობ მაგრამ იმ აქციაზე იყვნენ დღეს ეს ადამიანები დაწინაურებულები არიან და ვისი ბრალია ესა სააკაშვილმა დააწინაურა ჰააგიდან ეს არის ქართული უცნობის ბრალი ხო ეს ერთი ახლა მეორე ცითრა უბრალოდ ეს სიმწრით მეცინება, როდესაც მათ არაკომპეტენტურობას ხედავ. ხელისუფლება რომ ამბობს, რომ ხელს მიშლის ნაციონალური მოძრაობის კადრი, რომელიც მუშაობს სამინისტროში ან უწყებაში და ამიტომ ვერ ვახორციელებ უწყებას. ამას რა ქვია, იცით?
ეს არის სისხლის სამართლის კოდექსის მუხლი, რომელსაც ქვია საბოტაჟი. Და სახელმწიფო საქმიანობაში ხელის შეშლა და ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, ემა. Და თუ თქვენდაცვილებო იცით, რომ უწყებაში მუშაობს კაცი, ესე თქვენმე მეუბნებით, რომ თავდაცვის სამინისტროში მუშაობს მაგალითად ადამიანი, ან შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომელიც შეგნებულად, რადგან არის ნაციონალური მოძრაობის ყოფილი კადრი, ხელს გიშლით ქვეყნის წინ წაყვანაში. და რას აკეთებთ, მერე დაიჭირეთ? ან მინიმუმ მოხსენით საქმიანობის არაჯეროვნად განხორციელებისათვის. Ну, კარგი ხა მართლა, ემა, რა, სამარცხვინო ხელისუფლება. სააკაშვილი ხო იყო მავნებელი, მაგრამ ამავდროულად რაღაცები ქვეყანაში კეთდებოდა. ესენი არიან აბსოლუტური, აი რა სიტყვა გამოვიყენო ხა მართლა არ. აი უნარო კი არა, რაღაცა ცოტა უფრო სხვა სიტყვები მომდის. ესე მართლა არ მიგიღიათ მიწვევა სალომე ზურაბიშვილის ინაუგურაციაზე? სალომე ზურაბიშვილის ინაუგურაციაზე კი არა, ემა. 26 მაისი დამოუკიდებლობის 100 წლისთავის ეჩატარდა, რომ ადამიანს, რომელმაც ორგზის პარლამენტის თავმჯდომარის ფუნქციები კი არ შეასრულა, პარლამენტის თავმჯდომარე იყო და ორგზის პრეზიდენტის მოვალეობას ასრულებდა, არ მიუღია მოსაწვევი. მერე ეტყობა ვიღაცა რაღაცას მიხვდა და ბანკეტზე მოსაწვევი მოვიდა, ოღონდ უკვე ბანკეტი რომ დაწყებული იყო მერე. და პარლამენტში ჩატარდა ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, პარლამენტის თავმჯდომარე რომ გონიათ თავი. ზურაბ ჟვანიას იუბილისადმი 55 წლისთავისადმი მიძღვნილი ღონისძიება და მე ეს გავიგე გაზეთიდან, თუ ტელევიზორიდან. ვინ დაპატიჟეთ, როგორ მაინტერესებს? ზურაბ ჟვანიას იუბილეზე პარლამენტში, როცა არ დაპატიჟეთ ნინო მურჯანაძე. მესმის რომ თქვენთვის ძალიან უხერხულია, ასე ვთქვათ, ჩემთვის თვალებში შეხედვა, მაგრამ არ შემოგხედავდით ნამდვილად. რატომ არის უხერხული განსაკუთრებით პარლამენტის თავმჯდომარისთვის თქვენთვის თვალებში შემოხედვა უხერხული? თუნდაც ადამიანური თვალსაზრისით, იმიტომ რომ მამამისი იყო ჩემი პარტიის პოლიტიკური მდივანი, ძალიან ნორმალური და ასე ვთქვათ, კეთილსინდისიერი ადამიანია, სხვათა შორის თვითონ ბატონი კობახიძე ასევე აქტიურად იყო ჩვენი პარტიის საქმიანობაში ჩართული, ოღონდ ამის გამომჟღავნება დიდათ არ უნდა და იმიტომ რომ კარიერა არ გაეფუჭებინა და ელემენტარულად ადამიანური ურთიერთობა არსებობს. ანუ შეიძლება და თქვენს პარტიაში ყოფნით ადამიანს კარიერა გაუფუჭებინა. აი, ამ რეებს მეკითხებით, ახლა გაგონება მარსზე ცხოვრობდით ახლა მართლა 2012 წელს. და პირდაპირ იჭერდნენ ოფისიდან გამოსულ ადამიანებს და ახლა გაფუჭებაზე მელა, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. აი, ადამიანურათაც თუ არ აგაქვს დისკომფორტი ხა ჟვანიას იუბილეზე პარლამენტში. მე მეგონა ახლა არ უნდა და გამომჟღავნება რომ თქვენი პარტიის ყოფილი წევრი იყო. არ დაპატიჟო ნინო ბურჯანაძე. Ну, ეხა რა ვიცი, დანარჩენი საზოგადოებამ თვითონ განსაჯოს. გამოტენინო, თქვენ აფრთხილებთ ბიძინა ივანიშვილს, რომ თუ არ მოეგო გონს, თუ საარჩევნო სისტემა არ გადავიდა პროპორციულ სისტემაზე 2020 წელს, ქართულ ოცნებას არაცდება რევოლუცია. ეხლა რაც ხდება, აქციები, რომელსაც ატარებს გაერთიანებული ოპოზიცია და არც ერთი სხვა პარტია, რომელიც მხარდაჭერას უცხადებდა, მათ შორის საჯაროდ, გარჩევნების მეორე ტურში არ მონაწილეობს მათ აქციებში. ეს არის იმ თქვენს მიერ დაანონსებული რევოლუციის საწყისები? ეს შეიძლება აგონდეს და გადაიქცეს რევოლუციურ ტალღაში? იცით რა, მარტო ამაში არ არის საქმე. საქმე არის ძალიან ბევრ სხვა რამეში, რომელიც პოლიტიკურ კრიზისს ქმნის. საქმე არის ადამიანების იმედგაცრუებაში. იცით რაშია საქმე? საქართველოს და პოლიტიკურ პროცესს თავისი ლოგიკა აქვს, ხო? ბიძინა ივანიშვილი მოვიდა ისეთი ნდობის მანდატით და იმხელა ფულით, რომელმაც დააბრმავა საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი, რომ დიდი ხნის განმავლობაში მოსახლეობა გარკვეულწილად დაბრმავებული იყო და ჰქონდათ ისეთი ბრმანდობა ივანიშვილის მიმართ, რომ ის აუცილებლად რაღაცას გააკეთებს. ამ არჩევნებმა გამოაჩინა, რომ ამ კომპონენტის თვალსაზრისით მოსახლეობას გარკვეულწილად უკვე თვალი აეხვია. ანუ მოსახლეობა ისე მხარდაჭერა გამოიცხადეს ქართულში. ზუსტად მაქეთ მივდივარ, ემა. ანუ ეს კომპონენტი ჩვენ დავინახეთ, რომ ადამიანებს ივანიშვილის აღარ შეერათ. ეს დაგვანახა პირველმა ტურმა. მაგრამ მეორე კომპონენტია, რომელიც პოლიტიკურ პროცესზე ახდენს ძალიან დიდ გავლენას, ადამიანებს ეშინიათ სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მობრუნების. აი, როდესაც მოხდება აი ამ საფრთხის განეიტრალება, რომ სააკაშვილი ვეღარ დაბრუნდება მართლაც საქართველოში,
აუცილებლად ადამიანები მიიღებენ სწორგად. როგორ უნდა მოხდეს? უნდა აუხსნათ ელემენტარულად ადამიანებს, რომ გამორიცხულია. კარგი, კიდეც რომ მოეგო ვაშაძეს საპრეზიდენტო არჩევნები, როგორ ჩამოვიდოდა სააკაშვილი? როგორ ჩამოვიდოდა? თქვა რომ პრეტენზია მაქვს და მივიღებ მონაწილეობას კონკურსში, რომ ვიყო ლაზიკას მმართველი. ლაზიკა რა აგერ? ჯერითი როგორ უნდა მიიღოს ადამიანმა? როგორ უნდა მიიღოს ადამიანმა, რომელიც ზებნაშია საქართველოში გამოცხადებული კონკურსში მონაწილეობა ემარეებს მეუბნებს? არა, მე რას გეუბნებით? და კარგით, მიიღო მონაწილეობა. მიიღო ბატონო მონაწილეობა, ხო? მიიღო მონაწილეობა და არ მიცია ეს ლაზიკა. როგორ უნდა მიცი ადამიანს? ნუ რა, რაზე ვლაპარაკობთ საერთოდ? ნუ ხა, ეს არის ხელოვნურად შექმნილი საფრთხე, რომ არიქა და მოდის სააკაშვილი და ამიტომ ბიძინა როგორმე გადარჩეს, მაგრამ გავა ცოტა დრო კიდე, ძალიან ცოტა დრო, საპარლამენტო არჩევნებამდე ეს ამბავი არ მივა და ადამიანები მიხვდებიან იმას, რომ არ არის ეს საფრთხე და უნდა აირჩიონ ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი საქართველოში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ეხა რაც თქვენ თქვით პროტესტთან დაკავშირებით. კი ბატონო, აი მაშინ ვინ? კარგი, გაერთიანებული ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა არასერიოზულია, მათი ლიდერის გამოსვლები, არ ვიცი, სურვილები, გეგმები, აქეთ არის ქართული ოცნება. აი სად დარჩა კიდევ პოლიტიკური სპექტრი, რომელმაც შესაძლებელია გარკვეული რეკო, ასე ვთქვათ, ტალღა აგოროს. რატომ მომიწვიეთ მე დღეს, რატო ვლაპარაკობ? მოცლილი ხართ, სტუმარი ვერიშოვეთ, თუ რა, აი რა, რატო ვარ მე დღეს თქვენ სტუდიაში, ემა? როგორც ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის ლიდერი. ხო, ესე იგი გაინტერესებთ, ხო, თქვენ და ბუნებრივი არა მარტო თქვენ გაინტერესებთ. მაგრამ გადალასქმნით თქვენ. არა მარტო თქვენ გაინტერესებთ, არამედ აინტერესებს ალბათ იმ ადამიანებს, ვინც თქვენ გადაცემას უყურებს, იმიტომ რომ თქვენ გადაცემას ეხა რომ არ კონდეს ბურჯანაძის მოწვევით არანაირი რეიტინგი და ხალხი არ უყურებდეს, თქვენ რაც არ უნდა კეთილად იყოთ, ჩემდამე განწყობილი აღარ მომიწევთ. ესე იგი არის ადამიანების დიდი ნაწილი, რომელსაც აინტერესებს ბურჯანაძე რას ამბობს. ხო, მინდა გითხრათ, აქვე დაგიფიქსიროთ, რომ საკმაოდ რეიტინგული სტუმარი ხართ და ახლაც ვხედავ რამდენი ადამიანი უყურებს. მეც ვნახულობ, დავშვათ ჩემს გამოსვლას Facebook-ზე, რამდენმა ადამიანმა მიაქცია ყურადღება, რამდენმა გადაიტანა თავის ვოლზე, რამდენმა, ვთქვათ, ეს ლაიქი დაუსვა, ხო? მაგრამ თქვენს მხარდაჭერაში ეს ყველაფერი აისახება ხოლმე? კი, რა თქმა უნდა, როდესაც ჩატარდება თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნები აუცილებლად, მაგრამ როდესაც ივანიშვილი იყიდის არჩევნებს და გადა ყობს ბიულეტენებს, რაც მოხდა 2016 წელს, როდესაც ნაციონალური მოძრაობა ივანიშვილი და პატრიოტთა ალიანსი შეხმატკმილებულად ანაწილებდა ბიულეტენებს თავის ასარგებლოდ. მაშინ რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ შევძელით ამაზე შეწინააღმდეგება და მე ძალიან ბევრჯერ მიწევდა იმის დამტკიცება, რომ არჩევნები გაყალბდა, თუმცა როგორ ყალბდება არჩევნები, ეხა ჩვენ ეს ნაციონალური მოძრაობის წყალობით ვნახეთ ეთერში, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ იმის რესურსი, რომ დაესვათ ათასობით ადამიანი, რომელმაც 12 საათიანი ვიდეო ჩანაწერი თავიდან ბოლომდე ნახა და აფიქსირა სადრა დარღვევა. მე ამის რესურსი უბრალოდ არ მქონდა. რაც შეეხება და შეიძლება საქმეთა სამინისტრომ თქვა, აქვე მინდა თქვა, რომ 26 ფაქტზე დაიწყო მან გამოძიება, რომელიც არის გამოძიება პროგრამაზე დაწყებული მარჩევებან შორის ფარცხალაძემ როსცემა კონტროლის პალატის ყოფილი თავმჯდომარემ, მაგრამ რაღაცა შედეგი არ დამინახავს, ხო? ფარცხალაძე გამოუშვეს გირაოსანაც. მე არ მჯერა ამ ხელისუფლების, არც გამოძიების არ მესმის, არ მჯერა ემა, იმიტომ რომ ხედავ, რომ არ არის გამოძიებული ელემენტარულად ის საქმეები, რომლის გამოძიებასაც 1 წელი, 2 წელი და 5 წელი არ ჭირდება, მათ შორის არ არის გამოძიებული 26 მაისი. მე არ მჯერა ამ ხელისუფლების სამართლიანობის, იმიტომ რომ მე ვიცი რა ხდება სასამართლოებში და მახსოვს თუნდაც ის, რომ 2016 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ 700 სარჩელი იყო შეტანილი სასამართლოში. ერთადერთი მოთხოვნით, რომ უბნები გადათვლილიყო, ჩვენ ხო არ ვითხოვდით, რომ გვაჩუქეთ შედეგები. ჩვენ ვითხოვდით, რომ გადავთვალოთ უბნები. 700 არჩივრიდან არც ერთი არ დააკმაყოფილა სასამართლომ. და მე არ მჯერა ამ ხელისუფლების სამართლიანობის, როდესაც მე ვიცი, რომ სასამართლოში არის მურუსიძე. რაზე მელაპარაკებს? ფათიშორის დღეს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა თქვა, რომ ანუ სად არის სამართალი კირკიტაძე, აი ამ ქცევისთვის ციხეში უნდა იჯდეს და ფარცხალაძე თავისუფლებას დადიოდესო? გარკვეულწილად ამაში ლოგიკა არის, ფარცხალაძეც არ უნდა დადიოდეს და გნებავთ კირკიტაძის და გნებავთ ნებისმიერი სხვა ადამიანისთან მიმართებაში, როდესაც ჩატარდება ობიექტური გამოძიება, თუ დადასტურდება აშკარა კანონ საწინააღმდეგო ქმედება, ყველამ უნდა აღოს პასუხი, გნებავთ ოპოზიცია იყოს ეს, გნებავთ ხელისუფლება იყოს და გნებავთ საერთოდ პოლიტიკიდან შორს ყოფი ადამიანი, მაგრამ როდესაც შენ გრადაციას აკეთებ და მართლა ფარცხალაძე გარეთ აყავს, რა თქმა უნდა, დგება ეს საკითხი, რამდენად შერჩევითია ის სამართალი, რომელსაც ჩვენებ. დაუბრუნდეთ თქვენს რჩევას. რას ურჩევთ ბიძინა ივანიშვილს? ერთადერთ რამეს,
ჯერერთი მე თავის დროზე ვურჩევდი ბიძინა ივანიშვილს, რომ არ წასულიყო ღია პოლიტიკიდან, ყოფილიყო და დარჩენილიყო პრემიერ-მინისტრად, მაშინ ძალიან ბევრი რამ შეიძლება სხვაგვარად ხდებოდა. ხოც ახალ ვრცელდება ინფორმაცია, რომ შესაძლებელია ის სწორედ პრემიერად დაგვებრუნდეს. ხო, ნუ ბევრს ვერაფერს ვერ იზამს, იმიტომ რომ რეალურად ეხლაც პრემიერია და მართავს, მაგრამ ამით შეიძლება პროცესი ცოტა ხნით, ესე ვთქვათ, გააფერგრტალოს პოლიტიკური კრიზისის სფერები. ცოტა ხნით, დიდი ხნით ვერა. ერთადერთი რაც ხელისუფალს გადაარჩენს ხოლმე კრიზისულ ვითარებაში, ეს არის გონივრული და სწორი გადაწყვეტილების მიღება და სამართლიანი თქვენ ბიძინა ივანიშვილის გადარჩენაზე ეს ვერ გამიგია ქალბატონინო. ახლაც ამბობდით რომ მან თქვენს ამომრჩევას არჩევანი წაართვა, გაგიყალბათ არჩევნების შედეგები და მის შესაძლებლობა ყოველას ლაპარაკონ. ნუ ქალბატონინო, თქვენ კი ხართ ძალიან გამოცდილი პოლიტიკური ფიგურა, საკმაოდ ასე ვთქვათ დიდი რეიტინგით, მაგრამ სად არის ეს თქვენი შედეგი? იცით რა, მე ბიძინა ივანიშვილის გადარჩენაზე კი არ ვზრუნავ, ემა. ეხა ადამიანურად ყოველას სიკეთეს უსურვებ, მით უმეტეს დღეს ისეთი დღეა და ყოველას გილოცავთ, ასე ვთქვათ, ნიკოლოზობას. და ფიზიკური ლიკვიდაცია ხომ არ ვსაუბრობ, ამ შემთხვევაში პოლიტიკური ლიკვიდაციაზე. ეხა ადამიანურად ოჯახებს ყველა ადამიანისას სიკეთეს უსურვებ და არავის პირადი პრობლემა და პირადი ცუდი ნამდვილად არ გამეხარდება. პერიც რომ იყოს ჩემი, ეხა ცუც ოჯახში ყოველ შემთხვევაში არავის არ უსურვებ, მაგრამ ნამდვილად არ მაინტერესებს ივანიშვილის პოლიტიკური ბედი და ნამდვილად არ მაინტერესებს მისი ფინანსური მხარის ბედი. მე მაინტერესებს ის, რომ თუ ის არასწორ ნაბიჯებს გადადგამს და გააგრძელებს არასწორი ნაბიჯების გადადგმას, ეს აზარალებს ჩემს ქვეყანას. ეს მაინტერესებს მე. დიდ ქალბატონი. იმით მათ შორის, რომ თუ ის არასწორად გადადგამს ნაბიჯებს და არ მიიყვანს ამ პროცესებს იქამდე, რომ შეიცვალოს საარჩევნო გარემო, ადამიანებს გაუჩნდეს იმისი განცდა, რომ არჩევნების გზით ქვეყანაში შეიძლება ხელისუფლება შეიცვალოს, მოვიდეს მრავალპარტიული პარლამენტი, სადაც უმრავლესობა არც ოცნებას არ ექნება, არც ნაციონალურ მოძრაობას არ ექნება და იქნება 5-6-7 პარტია, რომლებიც იძულებულნი გახდებიან, რომ ერთმანეთს ადამიანურ ენაზე დაელაპარაკონ და ეს საშინელი ცილისწამება შეურაცხყოფა, ზოგი ტყუილი, ზოგი მართალი და ეს პინგ-პონგი, რომელიც ქვეყანას აზარალებს, დამთავრდება. ეს თუ ეს განცდა ადამიანებს არ ექნებათ, საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება უმძიმეს ფონზე, ემა, და ეხა თუ იყო დაპირისპირებული ორი პოლიტიკური ძალა, მათ შორის ვთქვათ იგივე ოპონენტი იყო ძირითადად მაინც სააკაშვილი, რომელიც მოსახლეობის დიდ ნაწილს არ უნდოდა, თუმცა საკმაოდ დიდმა ნაწილმა მაინც ხმა მისცა და ეს არ არის 780,000 ხმა, არ არის სახუმარო ხმა. 2019-20 წლისთვის, როცა ჩატარდება საპარლამენტო არჩევნები, იქნება რამდენიმე პოლიტიკური ძალა უკვე მომაგრებული, რომლებიც კბილებით დავიცავთ, გულწრფელად გეუბნებით ყველა ხმას განსხვავებით იმ პერიოდიდან 2016 წლიდან. მე უნდა ვაღიარო, რომ ნამდვილად ვიყავი ესეთი გულწრფელი, რომ ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდი, რომ ასეთი ტიპის გაყალბება შეიძლება მომხდარიყო. და ახლა რა დავამტყროთ თავზე ყუთებს, გეუბნებით პირდაპირ. დაგამტყროთ თავზე ყუთებს. როგორც კი შეეცდებით, რომ ისე გადაალაგოთ ბიულეტენები უსამართლოდ, როგორც 2016 წელს გააკეთეთ. მე არა ვარ ემა ის ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია ან წაგების აღიარება და ან გამარჯვებულისთვის მილოცვა, მაგრამ ეს წაგება და სხვისი გამარჯვება უნდა იყოს სამართლიანი. თქვენ რომ გაერთიანებული ოპოზიცია რომ იბრძვის არჩევნების შედეგებისთვის და ამბობს რომ გააყალბა ხელისუფლებამ არჩევნები, ამ ბრძოლას აქვს აზრი? ანუ მათაც უნდა ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. მე მახსოვს, როცა სააკაშვილს ვებრძოდით, მე და ჩემი პოლიტიკური პარტია და ყველა დანარჩენი ჩიგვებში იყო 2010-11 წელს შემძრვალი. მაშინ ვიბრძოდით და ამ ბრძოლას თავისი, ესე ვთქვათ, შედეგები მოყვა. წინააღმდეგ შემთხვევაში, რომ არა 2011 წლის 26 მაისი, დღეს სააკაშვილი კვლავ ხელისუფლებაში იყო. თუმცა გარკვეულ ოპოზიციურ ძალებს კეთროვანივით ეშინია სააკაშვილის როგორც პოლიტიკური ფიგურის და მასთან, ასე ვთქვათ, ერთ გუნდად შეკურის. არა, არა, რაშოშია. აი, სად მე გუნდად შეკურა სააკაშვილთან, ეხა ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. როგორც თქვენ ამბობთ, რომ ოპოზიცია მოძლიერდება 2019 წლისთვის. ეს არნიშნავს ერთ გუნდად ყოფნას, არც ერთ შემთხვევაში. აი, თქვენ მას სათხედავთ გაერთიანებულ ოპოზიციას? ისინი არიან დღეს გამოსულები. არა, მე რა, რომ ისინი არიან დღეს კუჩაში გამოსულები. 2011 წელს ჩვენ ვიყავით გამოსული, მაშინ გაერთიანებულ ოპოზიციაში ყოფი პარტია ჩვენ გვებრძოდა, დღეს ისინი არიან ქუჩაში და ჩვენ, ასე ვთქვათ, ოფისში ვართ. ეს პოლიტიკური პროცესია და სულაც არნიშნავს იმას, რაღაცაში პოლიტიკური თანხვედრა, რომ აუცილებლად ერთ გუნდად უნდა გაერთიანდე. ემა, აქ არ არის ერთ გუნდად გაერთიანდე
გაერთიანებაზე ლაპარაკი, რა თქმა უნდა, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. Და სააკაშვილზე საერთოდ არ ულაპარაკობ ამ შემთხვევაში, მხოლოდ ესე ვთქვათ, უხანგრძლივებს ბიძინა ივანიშვილს თავისი აქტიურობით ხელისუფლებაში ყოფნას. Მე ულაპარაკობ იმაზე, რომ რაც შეეხება საარჩევნო გარემოსათვის ბრძოლას, და ეს არ არის აუცილებელი ქუჩაში იყოს, იმიტომ რომ არსებობს ინტერპარტიული ფორმატი, რომელიც საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ იყო ესე ვთქვათ ორგანიზებული, სადაც სხვათაშორის ქართული ოცნებაც არის წარმოდგენილი. ყველა პოლიტიკური პარტია უნდა დაჯდეს და ყველაფერი გაკეთდეს იმისათვის, რომ სამართლიანი საარჩევნო გარემო შეიქმნას. ხალხო, ჩვენ ხო არ ვამბობთ, რომ ისეთი გარემო, რომელიც ბურჯანაძეს აწყობს, ან სააკაშვილს აწყობს, ან პეტრეს აწყობს, ან ივანეს, სამართლიანი, რომელიც თითოეული ადამიანის ხმას ზუსტად ასახავს პარლამენტში და ვინც რამდენ ხმას მიიღებს, ემა იმდენი წარმომადგენელი ეყოლება მას პარლამენტში. ქართული ოცნება ამას ხომ ითხოვდით? ივანიშვილი ხო ამას 2012 წლამდე ამბობდა, რომ პირველ რიგში რომ მოვალ ამას შევასრულებო. არ შეასრულა 100 საწარმოს დაპირება, არ შეასრულა ეკონომიკური მდგომარეობის გაჯანსაღება, არ შეასრულა აფხაზეთის და სამაჩაბლოს პრობლემის მოგვარება, არ შეასრულა რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესება, არ შეასრულა თუ ვერ შეა სამართლიანობის აღდგენა, რაც უმნიშვნელოვანესი იყო. ეს ერთი დანაპირები მაინც შეასრულეთ, რაც საარჩევნო დიპლომატი ყავს საქართველოს პრეზიდენტად და სხვათაშორის აქვთ იმედი ქართულ ოცნებას, რომ ის ძალიან მნიშვნელოვან გარღვევას მოახდენს საერთაშორისო ურთიერთობების თვალსაზრისით, მათ შორის შესაძლებელი არ ვიცი, რუსეთთანაც დაალაგოს ურთიერთობები. მაშინ ინაგურაციაზე, პირველი ინაგურაციამდე და არჩევის მეორე დღესვე ის არ უნდა გამოაცხადო, რომ რუსეთთან ახლა დიალოგის დრო არ არის და შენ სიტყვაში მაინდამაინც ის არ უნდა იძახო, რომ ოკუპანტებთან ბრძოლაა ჩვენი ამოცანაო. ეს არ არის დიპლომატია. რომ მანამდე საკმაოდ კრიტიკის ქარცეცხლში მოექცა საკუთარი განცხადებების გამო, რომელიც 2008 წლის ომის დაწყებასთან დაკავშირებით გააკეთა და დაადანაშაულა საქართველოს. ერთდღეს ერთი განცხადება გააკეთა და მეორე დღეს აბსოლუტურად მოურიდებლად გააკეთა სრულიად საწინააღმდეგო განცხადება, რაც ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ ну მე მაინც ვიცნობ ქალბატონ სალომეს და მე მას ვიცნობდი როგორც მეტნაკლებად პრინციპულ და ცოტა ჯიუტ ადამიანსაც კი და როდესაც ესე რადიკალურად შეცვალა თავისი წინადღის სიტყვები მეორე დღეს თითის დაქნევის და დაცაცხანების შემდეგ ძალიან გამიკვირდა სიმართლე გითხრათ. თქვენ ახსენეთ სალომე ზურაბიშვილზე რომ თავის დროზე სააკაშვილმა ის თქვენს გასანეიტრალებლად ჩამოიყვანა, ძალიან საინტერესოა ვისი განეიტრალება სურდა ბიძინა ივანიშვილს სალომე ზურაბიშვილზე როდესაც შეაჩერა არჩევანი. როგორ ფიქრობთ? რატო იყო სანამ ქალბატონ სალომეზე გააკეთებდნენ არჩევანს, რატომ იყო საუბარი რომ ყველა შემთხვევაში პრეზიდენტის კანდიდატი უნდა იყოს ქალი? რატომ? რა ვიცი, თქვენ თვითონ უპასუხეთ ამ კითხვას. თქვენი ვერსია როგორია ქალბატონ? არა, მე ზუსტად ვიცი, ეს არ არის ვერსია. ბიძინა ივანიშვილმა 1000-ნაირი მეთოდებით სცადა არჩევნებამდე გაეგო მე ვაყენებდი თუ არ ვაყენებდი კანდიდატურას. არ ისე ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი სალომე ზურაბიშვილს უკვე მეორე პოლიტიკური ლიდერი იყო. როგორ დამთავრდებოდა ეს არჩევნები ბურჯანაძე რომ ყოფილიყო ასე ვთქვათ საპრეზიდენტო კანდიდატი? მე ბევრჯერ ვკითხეთ ქალბატონინო, რატომ დაიხიათ უკან? არა, მე არ დამიხევია უკან. მე მივიღე სწორი გადაწყვეტილება. სწორი გადაწყვეტილება არ ნიშნავს უკან დახევას. და ეს სწორი გადაწყვეტილება იყო განპირობებული იმით, რომ ეს იყო ფარსი. მე ზუსტად ვიცოდი, რომ ამ არჩევნებში არ იქნებოდა სამართლიანობის ნატამალიც კი. ჯერ ერთი მე არ მიღირდა სიმართლე გითხრათ სიმბოლური პრეზიდენტობა. ნუ ხა მაინც პრორუსულობა მაქვს მოკერებული და არის ესეთი რუსული კარგად გამოდის ეს გამოთქმა სვაძიბნი გენერალი. ხო, გასაგებია, მაგრამ სალომე ზურაბიშვილმა ესეთი განცხადება გააკეთა საპრეზიდენტო ასე ვთქვათ წინა საპრეზიდენტო კამპანიის წინ, რომ მინდა გითხრათ რომ გაჯობათ. მაგალითად? მაგალითად ის რომ საკუთარი ქვეყანა დაადანაშაულა 2008 წლის აგრესიის დაწყებაში. არა, ეს საკუთარი ხალხის დაბომბვაში. იცით რა, ნუ ვიდავებთ და ნუ ვიკამათებთ, ეს მისი აზრი იყო, რომელიც მან ძალიან მალე შეცვალა, რაც შეეხება ქვეყანას, ომი დაიწყო და ომში ჩაერთო არა ქვეყანა, არამედ ეს იყო სააკაშვილის გადაწყვეტილება, ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით. სალომე ზურაბიშვილის ფაქტორმა იქონია გავლენა თქვენზე, როდესაც უარი თქვით ამ არჩევნებში? არა, აბსოლუტურად არანაირად, შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ არავითარი მნიშვნელობა არ ქონდა, იქნებოდა სალომე ზურაბიშვილი თუ იქნებოდა ვთქვათ ნებისმიერი სხვა გვარის მატარებელი ადამიანი, იმიტომ რომ ივანიშვილისთვის იყო ყველაზე მთავარი, რომ რადაც არ უნდა დაჯდომოდა, ბურჯანაძეს არ მიცემოდა შანსი პრეზიდენტობის, თუნდაც ამ შეზღუდული უფლებამოსილების.
Ման, կիտեց տկա թու գախսոտ տկենրով, այդ այղոս ոպոզիթիան, ես տանամդելուբա, մագրամ ռուդեսաց աղմուջտա իմ սապրտխիս ինաշերում շիրլ է ոպոզիթիան մարդլած այղոս ես տանամդելուբա, մաշին ուկ է սամգտորսաց առանայիրի, սանամ է թյթոն գաղղթեպոտը թանամդելովիս պիրի, մանամդեց արմիք ուրդա իմի տոմրոմ չեմ սո ճախշի դա, սա ախլու բլոշի, ովոլ թյսիք ունեն, ձալիան մաղալի ռանգիս թանամդելովիս պիրեպի, դա մեզ ուստատույ Մագրամ, ամիս դա մի ուղէ դավատ, մեմ կոնդա ձալիան մաղալի թանամդելուբեպի, դա մե չեմի պոլիտիկուրի ամբիցիաշ է իձլեբա իտկաս, թու համաս պոլիտիկուր ամբիցիաս դավարգմ, ապսոլտ ուրատակ մաղոպիլ է բուլի մակուս, մեմիցնոբեն արամարդո սակարտուելոշի արամեց սակարտուելոս պարգլեպս կարեց, դա մեն ամդույլատ արգամիջ իրդեպա նեպիս միեր թանամդելուբած է մուշավովա շեսապամիսած արտաշերսո ստրուկտուրեպշ։ Երթադերթի պոլիտիկորի ամբիցիարով մելից արիս ամշեմ տխովաշի դաճագրուլի անդահուկմա ոպիլեբելի մոտի տեսևտքատ արիս, իստրոմ մե վիցիրոմ չեմ իկ ուեղնիստույ չեմ ինձլի է ձալիան բեղրի համիս կակետեպա, դա միամի շեսածլեպլովա ուբրոլոտ հարմեծլեվա իմի տոմրոմ առավար խելի Հոմ մեր ոմ որիատաս ծամեց էլ սակարտոլոս պրեզիդենտատ ոպիլի գավի արջեուլիտ գես սակարտոլի իկնումը դա սրուլիած խարի ալուբաշի։ Մատչորի սխա իկնեմո դա վիտարեպա Սամաճաբլոշի դա ապխազեջի, սխ Մաչորիս չեմի կոնտակտը բիդան գավոմ դինարերոմ կյղանաս դավեխմարով, ամ ումձի մես վիտարեպաշի, խետավրոմ կյղանա դրոս կարգավուս դա այս շանսի հատ չէ իլ է այխա գամող են է բուլի իկնաս թանդատանով իտ պատ առավ դեպա, մագրամ նու էխա հատ չէ ինձլի ամա ինձ հակատեպրում։ Հակատեպրոս մեխութե պրեզիդենտի, դապ իրուելի կալ պրեզիդենտի արիս Սալոմես ուրաբեշուլի դ աղամուչն դեպա, ռոմ, շեմտ գոմի մոգվեն դեպեպիտ կաբաթիլ դեպա, մեն ամդուլատ գամեխար դեպա, թու շեծլեպս կյանիս պրեզիդենտի, իգիվ է, խիդիս ռոլի շես ռուլեպաս, ոպոզիթիասը դախելի սուպլեպաշորիս դա ռումել չկուատ խոպելս մուապիքրտա, մեն ձալիան մա ինտերես էպցրոմ, սիմ ղերացի գորոմ, չէ մի սակարտուելու ակարի, դա իկ ինձարույի գավիտ իս ույսի սակարտուելու ակարի, ռոգորարի եգա, արշի իլ է բերգետրաղաց էպ դա նամդուլատ գուլջպելատու ամբով համաս, ռոմ շեծլոս չույն մախ հելի սուպլեպան, պրեզիդենտմած, պրեմիերմած դամ թավրուբամած, իսրոմ կողանա ինձայի ուանոս, կողանիս պրոբլեմ մեպի մուագուարոս, իմի տոմրոմ նորմալ ուր կողանա Ադամիան էպիս մոսգիտույս դա դաշանտաժ էպիս մեր վերց ադամիան ուրատ է, վերց պոլիտիկ ուրատ թավս կոնվորտոլատ վերգսնով։ Կոնվորտոլատ նամդուլատ վերգսնով դա թավս կայարդիան է բլի ոպոզիթիարոդուսաց Սապրեզտենուկ անդատիս էրդիրդ ակտի ուրում խարդամ ճերատ, ծարձգա տեմիրկանովիս յուբիլեզ է, դա ուտինիս ասևտուկատ ուտինս ումբղերավ ամբոպ են, նույք այդիտորիաշի իմ խոպևո դա ուտինի ռոմելից դարձմ Հառապարտույի կավորի այուդիտորիստույի սատաց պոտին ինչն դեպող ուղգա նոմեր պիրոյելիս տումարի ամաչորի սարդաշորիս ու արենազեց։ Սակարտոլոշի իս նամդուլատ վերց գամաչ տեպա դա վերցիքն է նոմեր պիրոյելիս տումարի, Եգարգեմուքրեպատ ոտենի սակարտուլոշի արջամով ամագրամը մեմ գոնիրում, իրիքիտ իսուն դագույն դոդեսրով իսե ծավիտես, չու ենի ուրդի էրտովեպի դա իսե դալակ դես, ռոմաս շեծլոս սակարտուլոշի չամուսլա,
Упростората и формалурат апирабдаром чамосулиго рогорц еуто са парламенту асамблеис делегацииис хемзгванели тумца русети сататпирос хемзгванелби ар дадиан холме ყველა შეკრებაზე ჩვენმა ხელისუფლებამ იცით რა უპასუხა რომ თუ გინდათ ჩამოდითო უბრალოდ უსაფრთხოების გარანტიებს ვერ გაძლევთო რუსეთის მეორე კაცს და თქვენ როგორ ფიქრობთ ის ადამიანი აქ რომ ჩამოვიდოდა თბილისის დასათვალიერებლად ჩამოვიდოდა და ხინკლი საჭმელად თუ რაღაცა კონკრეტულ წინადადებას ჩამოიტანდა აი ეგეთი ბრიყვები ვართ ჩვენ სამწუხაროდ და ეგეთი შანსი არაერთხელ გვაქვს გაშვებული ისევე როგორც თავის დროზე გაუშვით შანსი აფხა სხვა რამე უნდა ეთქვათ და არა უსაფრთხოების არა არ ჩამოსვლის მიზეზად კი არა უნდა დელეგაცია წასულიყო აქედან რომ დაედასტურებინათ რომ იმას არ გადაეფიქრებინა ჩამოსვლა ვართ ბრიყვები როგორც სიბრიყვე გამოვიჩინეთ მაშინ როდესაც აფხა არძინბა ფაქტიურად თვითფრინავით უკან გავაბრუნეთ და არ მოვაწერეთ ხელი ფედერაციის ხელშეკრულებას გვაქვს ახლა კონფედერაცია სანატრელი ამ შემთხვევაში და ბრიყვები ნუ ვიქნებით. ქალტერინ, ამ შემთხვევაში ბურჭულაძესთან დაკავშირებით გეკითხებით, ანუ ბურჭულაძემ რა გამოიჩინა, გამჭრიახობა, როდესაც გაშვაშია ბურჭულაძე ამ შემთხვევაში იქ წარსდგა არა როგორც პოლიტიკოსი, არამედ როგორც დიდი ხელოვანი და ის როგორც პოლიტიკოსი მე ბატონ პატას დიდათ ესე ვთქვათ არ ვიღებ და არ ყოფილვარ მისი პოლიტიკაში მოსვლის გულშემატკივარი, იმიტომ რომ იმაჩნია რომ ყველამ თავისი საქმე უნდა აკეთოს და უდიდესმა ბანმა უნდა იმღეროს და მას პოლიტიკაში არაფერი არ ესაქმება. ეს გამოჩნდა კიდეც რომ მართალი იყო ჩემი შეფასება, მაგრამ ამის და მიუხედავად რაც მერე ბურჭულაძეს გაუკეთეს ამ ფონდთან დაკავშირებით, როდესაც კაცმა ვერ გავიგეთ რა არის, რა ხდება, რა მდგომარეობაა და ყველასთვის ნათელია რომ ეს ყველაფერი ამოტრიალდა იმიტომ რომ ბურჭულაძე გახდა ოპონენტი, ეს ყო აბსოლუტურად აღმაშფოთებელია. ბურჭულაძე იმ კონცერტზე არ ყოფილა როგორც რომელიმე პარტიის წევრი და როგორც საქართველოს პოლიტიკური ელიტის წარმომადგენელი. ის მივიდა ძალიან დიდი ხელოვანის საიუბილეო საღამოზე, სხვათა შორის ხელოვანის, რომელსაც ასევე ძალიან უყვარდა საქართველო და უყვარდა და ძალიან პატივს სცემდა და გამოვიდა იქ როგორც ხელოვანი და როგორც წარმატებული მომღერალი. და რატომ უმღერა მაინდამაინც პუტინს და რატომ არ უმღერა ყველა იმ ადამიანს რომელიც იმ დარბაზში იყო ეს რა არის საერთოდ გამაგებინეთ თუმცა ფაქტია რომ გაერთიანებული ოპოზიცია მისგან გახსნა განმარტებას ითხოვდა იმ გამოსვლას და იმიტომ რომ გაერთიანებული ოპოზიცია არის იმავე სტერეოტიპების მსხვერპლი რა სტერეოტიპების თვითონ შექმნა თავის დროზე როდესაც ხამბურჯანაძის ფეხსაცმელებს აჩვენებდა პაკლონაიაგარაზე ზამთარში ხან კიდე ბურჯანაძის ჩანთას ჩანთა მიწაზე იატაკზე რატოდა და პუტინთან შეხვედრის დროს ოღონდ ისე რამე რო იყოს რომ იცოდეთ ეტიკეტი ამას მოითხოვს ისევე როგორც იმ ჩაცმულობას რომელსაც ყოველთვის ესე ვთქვათ იმის მიხედვით და ოფიციალურ შეხვედრებზე ჩექმებით არ უნდა მიხვიდე მე ესე ვთვლი ყოველ შემთხვევაში კარგი მადლობა ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი იყო ჩვენი გადაცემისთვის და არც კომიტეტის თავმჯდომარეებს არ უნდა მიაკითხო პარლამენტში როცა უკვე არჩეული პრეზიდენტი ყავ ხა იქეთ უნდა დაიბარო არა თქვა პრეზიდენტმა რომ ის ჯერ საკუთარ თავთან იყო მისული და შემდეგ უკვე კომიტეტის თავმჯდომარესთან კარგი ნინო ბურჯანაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი გადაცემის მეორე ნაწილში სტუმრებთან ერთად ჩვენ ისევ გავაგრძელებთ შიდა პოლიტიკურ თემებზე საუბარს და ვიმსჯელებთ იმაზე თუ როგორ გაგრძელდება პოლიტიკური სტრატეგია ოპოზიციის მხრიდან და რა პასუხები აქვს ქართულ ოცნებას.